სამსახური ახალ შექმნილ იმას დაიწყებს ქალაქში არსებული შეფესებების დივიდენდების განსაზღვრას სამაცნუა ისეთ რო ვთქვა რა და დივიდენდები ანუ მოგება რო გაქვს ხო იმის მონიტორინგი უნდა განსაზღვროს თუნდა ქალაქში და კიდე ერთ თემას გეძაგე პირველ ეტაპზე მხოლოდ ხელმძღვანელი პირები შევარჩიე თუ და ახო გაიზრდება სამსახურიო და გეკითხები თუ ამ სამსახურის გაზდას აპირებ ისიც გითხარით რომელი სამსახურის თანამშრომლების შემცირების ხარჯზე აპირებ იმიტომ რომ ყოთ ამოწურულია უკვე და შეზრუნებული გიგო ამის მომენტო და ნებჯერ აგეცი ამას სამშაბათს ისე რა სამუშაოზე ის ერთ-ერთი ნაწილია მეგონა ხო რაღა ის სამუშაოზე სამსახური ეგრეთ წოდებული სამკაციანი სამსახური რომელზეც ბევრი მითხრა მოთხრა იყო რაღაც ჩაიარა ამ თემამ თითქოს და მაგრამ აგერ მერის სამსახურმა გააკეთა განცხადება მე მინდა წაგიკითხოთ რა აწერია ამ განცხადებაში რომ ამ სამსახურის სამკაციანი სამსახურის მიზანი არის მე სიტყვას ისე წავიკითხავ რომ შემდეგ სხვა ინტერპრეტაცია არ იყოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული საწარმოების მონიტორინგი დივიდენდების პროგნოზირება რა საქმე აქვს თვითმართველობას კერძო შეფასების და სხვა საწარმოების დივიდენდების პროგნოზირებასთან ეს ერთი და მეორე განცხადებაში წერია რომ ეს სამსახური შეიქმნა თავდაპირველად ხელმძღვანელი პირებისთვის და აწი დაამატებენ სხვა თანამშრომლებს მინდა გითხრათ რომ ყოთ ამოწურული აქვს და თუ კი ამ სამსახურში დაამატებენ სხვა თანამშრომლებს მაშინ იზოლებული იქნებიან სხვა სამსახურებში შეკვეცონ და გაუშენ განათავისუფლონ ადამიანებს და მაშინ ისეც გვითხრათ რომელი სამსახურებიდან აპირებენ ადამიანების განთავისუფლებას.